საქართველოში ქალები უფრო ქალების ჯინაზე ლამაზდებიან. რამდენად მნიშვნელოვანია უსაფრთხოება და წერტილები, თვალები, აი ამ ხელა ვერ ხედავ დეპრესიაში ვარ. როგორ უნდა მოიცნოს მომხმარებელმა ნამდვილია თუ არა აპარატი? ულთერაპია. დედა! რა სხივით ხდება, რა არის დაცული, რამდენად რატო არის დაცული. პუჩები. Unless he's gay, okay? ნატურალი კაცები ვერაფერს ვერ ამჩნევენ. პირველად ჯერმენდე კაპუჩინი გავიგეია. შენგან ესეთი ლამაზი და სიმპათიური მეუღლე ყავსო, სულ უნდა გაებრე. ყოველთვის ვამბობ, რომ ხარისხი და ფასი განუყოფელი ნაწილია. ამოვიდა ფეიკი აპარატურები, ისეთები, ასეთები, ვითომ კარგები და ეს იყო შენი ცხოვრების აი წესი. სულ კიდია ფეხზე. გამარჯობა, თქვენ უყურებთ Beauty Talks, რომელსაც წარმოგიდგენთ ნატალი ჯგუფი, სალომე ღვინიაშვილთან და ნატალია თოლორაიასთან ერთად. პირველ რიგში შეგახსენებთ, რომ არ დაგავიწყდეთ, გამოიწერეთ ჩვენი YouTube არხი Beauty Talks და დაელოდეთ საინტერესო თემებს, საინტერესო ეპიზოდებს და საინტერესო სტუმრებს. დღეს ძალიან საინტერესო სტუმარი გვყავს, გამორჩეული ქალბატონი, ლამაზი ქალბატონი, ია ფარულავა. ჩვენი მეგობარი ნატალის ძალიან დიდი ხნის მეგობარი ნატალი მინდა რომ შენ დაიწყო ია წარადგინო როგორც ნატალის პირველი ბრენდ ამბასადორი და ასე ვთქვათ ნატალის მეგობარი წლების მანძილზე. ნამდვილად დიდი სიამაყით და სიამოვნებით წარვადგენ იას. ია იყო ჟერმან დე კაპუჩინის ბრენდ ამბასადორი, რომელსაც პირველი იყო ია საქართველოში, როდესაც შემოვიტანეთ ჟერმენ დე კაპუჩინი და ბრენდ ამბასადორად არჩეული იქნა ია თვითონ ესპანელების მიერ და რა თქმა უნდა ჩვენს მიერაც და მე მინდა რომ პირველი კითხვა დაусმობდი იას აი იმ დროიდან თუ რამე პატარა ეპიზოდებს მოგიყვებოდა. და მოგესალმები, ძალიან მიხარია რომ არის თქვენი პოდკასტი. არ ვიცი ვარ თუ არა პირველი სტუმარი პოდკასტისა, იმიტომ რომ როდესაც ახალი გადაცემები იწყებოდა საქართველოს ტელესივრცეში და პოდკასტები ყოველთვის პირველს მეძახდიან მე, კაი ფეხი მქონია. ხო და არ ვიცი, მე რამდენი სტუმარი ვარ? მე რამდენი პირველი არ ხარ. პირველი არ ვარ. არა უშავს. აბა რატო არ გითხარით პირველი? იმიტომ რომ გეშინოდათ რომ როგორ წავიდოდო რომ ია არა რაზეა. მზად რომ ყოფილიყავით. ნატალი, შენთან არა რაც არ უნდა ყოფილიყო აუცილებლად მოვიდოდი და მიხარია რომ დამპატიჟე. მე თუ არ ვწდები ეს იყო 2010 წელი, როდესაც ჟერმენ დე კაპუჩინი გამოჩნდა ბაზარზე და რაღაცა სასწაული სპა გააკეთა ნატალი, სადღაცა აფრიკიდან ზიდა ხეები იყო ერთ ამბავში და შემოიტანა ჟერმენ დე კაპუჩინი და ჩვენ არ ვიცოდით მე ვინ უნდა გავხტარიყავი და სადღაცა ჟურნალში ამოვიკითხე რომ შეიძლება ვიღაცა იყოს ბრენდ ამბასადორი და მე ვთხარი მოდი მე გავხტები პირველი ბრენდ ამბასადორი თუ კი საქართველოში იყო ფილმი არჩეული ვიყავი მე ესპანელები გაგიჟდნენ ჩამოვიდა ჟერმენ დე კაპუჩინის დამფუძნებელი მარია რომელმაც რომ გაიცნო ნატალი მოხდა ტირილით შვილი იმიტომ რომ ბებიაჩეს მაგონებო და რატო არ ვიცი 4 შვილი ყავდა იმასაც ნატალის მაშინ პატარა ყავდა შვილი მოკლედ ნუ ნატალი მონუსხა მოაჯადობა და ჟერმენ დე კაპუჩინი აი ესე შემოვიდა ჩვენს ცხოვრებაში და მას მერე ჟერმენ დე კაპუჩინი რა თქმა უნდა ჩვენ არ ვღალატობთ იყო ძალიან საინტერესო კოლაბორაცია და არ დამავიწყდება პირველად როდესაც გავაკეთეთ ეს ცნობილი პრეზენტაცია სპასის ნუ მე მევალებოდა ძალიან ბევრი რამ მათ შორის სტუმრების მოწვევა, ტორტი, რომელიც რაღაცა უაზრო ტორტი მოვიდა და გაგიჟდა ის ქალი ისე მოეწონა, ვაიმეო, წესით უნდა ყოფილიყო საქართველოს ფორმა და ჩვენი ნიჟარის ფორმა აქვს თუ რაღაცა. და პირველად ძალიან მთხოვე მაშინ იმედის სატელევიზიო, იმედის საინფორმაციო სუფროს მათე კირვალიძე, მათე ამას არ დაგივიწყებ, რომ გაგვაშუქე მეთქი და პირდაპირი ჩართვა ეხა ვინაკეთებს ვინ გააკეთებს პირდაპირ ჩართვას მაშინ პირდაპირი ჩართვა ამ გახსნიდა და ნატალი ჭყვაზე არ იყო ნუ ჩვენ ჭყვაზე არ ვიყავით და ესე დაილოცა ასე ვთქვათ ჟერმენი და აი უკვე რამდენი წელია მოდის წარმატებულად და მე დღემდე როდესაც რაღაცას ავარჩევ ხოლმე ჟერმენის რომელიმე ნაწარმს
რა თქმა უნდა დღემდე უფასოდ მაქვს. მადლობა ნატალის და აუცილებლად დავდებ სტორს და ვიტყვი ამის თუ იმის შესახებ თუ რამდენად კარგად მუშაობს, როგორი არის და ასე შემდეგ და ყველას თითქმის ჩემს გარშემო შევაყვარე ეს ბრენდი. კი და სხვათა შორის აუცილებლად უნდა ვთქვა, ბევრი წლის წინ ახლა რასაც იხსენებთ, მაშინ მე ნატალისთან არ თანამშრომლობდი და პირველად ჟერმენდე კაპუჩინი გავიგეია შენგან და სხვათა შორის ესეც ძალიან მინდა რომ ვთქვა, მაშინ ალბათ, ბევრად უფრო ახალგაზრდა ვიყავი პატარა. როდესაც ესე თავს არ უვლიდი, როგორც ეხლა ვთქვათ და მახსოვს რომ ჩემი თქვა თავის მოვლა შემოიფარგლებოდა 6 თვეში ერთხელ კოსმეტოლოგთან სტუმრობით სახის გაწმენდით და მე მახსოვს რომ რომელიღაც ალბათ ინტერვიუში ან რომელიღაც შენ ვიდეოში მოვისმინე რომ ეს იყო შენი ცხოვრების წესი, კვირაში ერთხელ სტუმრობდი კოსმეტოლოგს და ეს იყო რაღაცნაირი შენი ცხოვრების კულტურა და სხვათა შორის ძალიან ჩამიჯდა და ძალიან დიდი გავლენა მოახდინა ამან ჩემ ცხოვრებაში და მინდა რომ ეს აუცილებლად ავღნიშნო, იმიტომ რომ მართლა რაღაცნაირად ჩამიჯდა თავში, რომ ესე იგი ესე საჭიროა თან გამორჩეული გარეგნობის ქალბატონი ბრძანდები და ყოველთვის ეს ჩამრჩა და დღემდე ესე მომყვება. და ჩვენ მქონდა პროტოკოლი, რომ კვირაში ერთხელ უნდა მე არა გამეკეთებინა 5 რაღაცა ის იყო ეს იყო. ხო და აი მინდა გკითხო, აი ძალიან მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ რაღაცნაირად დღეს მეტნაკლებად არის უკვე საქართველოში კულტურა, რომ კვირაში ერთხელ თუ არა 10 დღეში და 2 კვირაში ერთხელ ხალი უნდა მივიდეს კოსმეტოლოგთან, ჩაიტაროს პროცედურები, აი რაღაცნაირად ცხოვრების წესად, ასე ვთქვათ, რიტუალი, დილით, საღამოს ასე შემდეგ. აი საინტერესოა ეხლა როგორ შეიცვალა და რა ხდება მაგ მიმართულებით. ნატალი უფრო მეც იტყოდა ამასთან დაკავშირებით, მაგრამ მე გეტყვით, რომ ეხლა უფრო მეტი შესაძლებლობები წამოვიდა, მაშინ თითოეულა რაღაცა იყო ბაზარზე, ეხლა ისეთი აპარატურული კოსმეტიკა წამოვიდა, კოსმეტოლოგია წამოვიდა, იგივეონდას აპარატი, რომელზედაც თქვენ ესე ხშირად საუბრობთ და სასწაულებს აკეთებთ. რომელია შენი საყვარელი აპარატი?ონდას აი თქვა ღაბაბი და სახე, ეხლა RF-ი ნატალის RF-თან ჯერჯერობით, აი რამდენი წელია ეს RF-ი დგას ATH კლინიკაში და ჯერჯერობით ვერც ერთმა RF-მა ვერც ერთი RF-ი ვერ გაუტოლდა ნატალის RF-ს და ეს არის სასწაული, აი რაცაც ლიმფოდრენაჟი ქვია, ხშირად რო სახე გვიშუქდება და ასე შემდეგ. აი ძალიან ბევრი პროცედურა, იგივე რეთაჩი რო არის ბრწყინვალე, რა ვიცი, აი რომელი დავასახელო, ყველა ძალიან კარგია და თუ გაქვს ადამიანს ამის საშუალება და ფუფუნება დროის ხრივ, ფუფუნება ფინანსურათაც, რა თქმა უნდა, ამაზე კარგს რას გააკეთებ ადამიანი, რომ გადაწიო, რაც შეიძლება მეტად გადაწიო პლასტიკური ჩარევა. მე აღნიშნავდი, რომ ია ყოველთვის გამოირჩევოდა ხარისხის ესეთ კარგად მაქსიმალურად აღქმაში და ეს იყო ყველაზე ერთ-ერთი მნიშვნელოვანი და ბედნიერება, იმიტომ რომ წარმოიდგინეთ, ხა 2008-ში 8-დან დაწყებული, მახსოვს ომის პერიოდის შემდეგ ძალიან რთული იყო, არამც თუ მაშინ ეხლაც კი აპარატურაზე და ხარისხიან პროდუქტებზე ესე ძირფესვიანად საუბარიც და ასევე ამასთან შეგუება, ეს ძალიან მნიშვნელოვანი იყო და აღნიშნოთ ბოდიში გაწყვეტინები არის ქალბატონი, რომელიც არასდროს არ მალავს არაფერს და პირდაპირ ყოველთვის საჯაროდ ყვება. აი ეს არის ძალიან კარგი, იმიტომ რომ აი ნატალიმ სწორად თქვა, იმიტომ რომ წამოვიდა ფეიკი აპარატურები, ისეთები, ასეთები, ვითომ კარგები და ყოველთვის უნდა უკვე ჩვენ მართლა თემუნდან გამოწერილი აპარატებიც ხო და უნდა ჩვენ ვიცოდეთ, რომ ხარისხისთვის რომელს მიმართოთ, რომელიც უკვე დიდი ხანია ბაზარზეა, ახალი გამოჩეკილი არ არის კვერცხიდან და ახლა არ იწყებს აი ამ რაღაცა სილამაზის ინდუსტრიაში შებიჯებას, როდესაც ამხელა გამოცდილება არის ხო ნატალის ხრივ 30 წელზე მეტი არის უკვე ბაზარზე არის. არ ვიცი, იმიტომ კი რომ ხა ვაქებ და ჩვენიანი, უბრალოდ ვიცი როგორი მანიაკია ხარისხის. აი მართლა. ოღონდაც მართლა და მეც გავმანიაკდი და მე გავიხსენებ ერთ ეპიზოდს ჩვენი პირველი შეხვედრაც უნდა მოვყვე, მაგრამ აი, როდესაც ნატალის პასთვის ირჩევს მასაჟისტს და მე უნდა წავიდე და გავსინჯო ეს მასაჟისტი როგორია.
საწყლები. ნუ აი არ არსებობს ძალიან მიყვარს მასაჟი და გიჟდები მასაჟზე. რამდენი დაუბრაკე, რამდენს ვასწავლე, ეხლა ისე გააკეთე, ეხლა ისე გააკეთე. თან ეს პროტოკოლები, ჟერმენის პროტოკოლები თითქმის უკვე ზეპირად ვიცი, იმიტომ რომ ეს ქალი რო ჩამოდის, მარია ანხელი, ხო? რო ჩამოდის, ის ხო აკეთებს ამ პროტოკოლებს, მეც ვიმახსოვრე. აი ეხლა ესე, შენ როგორ კობიდოს მასაჟი არიცი? და შენ ეს არიცი, შენ ის არიცი და ვარ ერთ ამბავში მოკლედ და ძალიან აი ჟერმენის პროტოკოლები, აი მართლა მასაჟის პროტოკოლები არის სასწაული და ნუ მე ერთი პერიოდი, როდესაც ჟერმენ დე კაპუჩინის ბრენდ ამბასადორი ვიყავი, ნუ მაშინ სხვა დრო იყო და ცოტა მევალებოდა კიდევაც კლიენტების მოზიდვა, ასე ვთქვათ, სხვა დრო იყო, ხო ხდები, ეხლა ზوار მევალე, მაშინ არც ინსტაგრამი იყო, არაფერი არ იყო და მე ძალიან ესე რო არ ვждარიყავი, უსაქმოდ მივთხარ ერთი ბროშურა მომეცი ერთი შენ ჭირიმე, ნახე ეს ბროშურა ცუდად არის თარგმნილი. არა, ამას მე გადავთარგმნი და ნუ მოკლედ თარგმნიდი და ეს იმპერატორის გზა და აბრეშუმის გზა და ეს მასაჟები და ყველაფერი ჩემზემა გამოცდილი და აი მე ერთი ის მასაჟი საწავიდა იმპერატორის გზა თუ რაღაცა. ხო, VIP. VIP-ებით რომ ნაჭრებით რო არის და ბუმბულები. ეს იცით რა იყო რომ გავიკეთე, მე მეგონა ერთი თვე ტაილანდში დავისვი. ნატალი, იამ ახსენა საუბარში მოვყვებე როგორ გავიცანით ერთმანეთიო და მოდი შენ დაიწყე და მე იამ გააგრძელოს როგორ გაიცანით ერთმანეთი. კი ბატონო, ეს იყო მეტრო რუსთაველთან რომ მქონდა სალონი. 2000-იან წლებში საშუალოდ ხო 2001 იქნებოდა. აი 2001 იქნებოდა, როდესაც დავინახე აი რუსთაველის ტერიტორიაზე ია დავის გადამღებ ჯგუფთან ერთად ჩვენი მშვენიერი ლედი იყო მაშინ მისი გადაცემა და ნუ აი ისე მინდა რომ არიცი ხა რომ აი ძალიან მინდა ისე ძალიან მინდა რომ ეხა იმ დროს ფინანსები არ იყო ეხა ისე რომ ასეთი დიდი რეკლამებისთვის და ყველაფრისთვის შემძლებოდა, მაგრამ ყოველთვის ვიცოდი და მესმოდა რომ ეს ძალიან მნიშვნელოვანი იყო და თან ჩვენ სფეროში პირველი იყო ია და მისი გადაცემა ეს ჩვენი მშვენიერი ლედი და მივედი მივარდი გადავირბინე იქ წინ რო გზა არის და აი მე ქალბატონო ია ასე მე თქვენთან მინდა ესე მეთქი და მომშორდი სადგა ეხლა ნახე რა მომშორდი მომშორდი სიტყვა არა მაგრამ ესე ზუსტად ესე მითხრა რომ არა გინეცვალეო მე თქვენ ვერ იმას ვიზავრა ქვია სადაგ გაგიწი სალონი თქო და მაშინ არავინ ფულს არ იხდიდა როგორ იყო იცი არავინ ფულს არ იხდიდა ეგ კი არა ტანსაცმელს როცა ჩუქრინდნენ გმირებს უკან მიქონდა ნუ სხვა დრო იყო ეხა რო რაღაცა ბარტერები და ისენია სად იყო მაშინ ბარტერი ოღონ რამე ტრუსიკი მაინც აჩუქეთ ხო წავდა და სუ გვინდოდა კაი გარემონტებული ძალიან კარგი სივრცეებში გადაღება და რო მკითხე სადაგ ავთო სალონი და ახლა რაღაცა ისეთი სალონი დაასახელა. რაღაცა მოპირდაპირე მხარეს შუშებიანი რაღაცა პატარა ზაბიგალოკა ტიპი იყო და აუ არა მე უთხარი აქ ვერ გადავიღებ თუ რაღაცა ხო და ეს მეწყირა და ეწყირა რა თქმა უნდა მახსოვს ეს ახალგაზრდა გოგო მოვიდა ჩემთან არ დამავიწყდება და მე წლების მერე უკვე გადის წლები აგერ ნატალის ავყევარ ესე იგი სამსახურში მიხდის ხელფას მართალია სამი თვე გაგრძელდა ეს ყველაფერი მაგრამ მაინც და აი ესეთი ამბავი და ახლა დღეს თვითონ აქვს გადავღები ჯგუფი და არის ერთ ამბავში ასე რომ ადამიანმა ყოველთვის უნდა იფიქროს ვის ეუბნება რას ეუბნება და როგორ ეუბნება შენ არასოდეს არიცი დღეს ადამიანს თუ ესეთი მდგომარეობა ხვალ როგორ ექნება სიტუაცია ჩემი გამომწერების კატეგორიას ახლა აი მაგალითად ამას წინათ რეტინოლის შემცველი ახალი პროდუქცია რომელიც მე არ ვიცოდი ну აი გავგიჟდი ისე მომეწონა ღამები ისო დილით გამოდივარ სახე მაგ რაღაც საოცრად გაბწყინებული და ეს ჩემთვის აღმოჩენა იყო იგივე პრემიერი რა თქმა უნდა ეს ну სასწაულია ია ეხლა მაინც დაუბრუნდები ჩვენ თემას beauty talks და თავის მოვლაზე ვსაუბრობთ და როგორ გავხდეთ ჩვენი თავის საუკეთესო ვერსია ძალიან ბანალურ კითხვას დაგისვამ ძალიან მაინტერესებს აი მეც და დარწმუნებული ვარ ყველას
ვინც თქვა არ გადევნებს ესე ყოველდღიურად თვალს, როგორია შენი თავის მოვლის რუტინა ყოველდღიურად და აი ყოველ კვირას თუ დადიხარ კოსმეტოლოგთან როგორც ად. მაკიაჟით არასოდეს არ დავიძინებ, მაგრამ ყოფილა შემთხვევები რომ დამიძინია, მაგრამ ნუ დღეს უკვე აღარ. ეხლა რაც უფრო ასაკში შევდივარ და ნუ მალე 60 მიუკაკუნებ, ვცდილობ რომ რაც შეიძლება მაქსიმალურად მივხედო ჩემს გარეგნობას სანამ რაღაცა დამჭირდება. ამიტომ რუტინა აუცილებლად შეიცავს სახის დაბანას, აუცილებლად ტონიკი. ხო. რა თქმა უნდა. აი თავისთავად, მაგრამ აი თუ გაქვს რაღაცა ისინი რამე ესეთი ისინი, ხრიკები. ხრიკები რა მაქვს? RF-ი. ხო. RF-ი onda RF-ი. აი ესე ვცვლით, ვცვლია ესე ვცვლი. აი ამ ორ რაღაცას რო ვიკეთებ, ეს უკვე ამით ყველაფერია ნათქვამი რა. აი ზედმეტი ჩარევა ამას აღარ ჭირდება. ის რაღაცა ეხლა იცი რა მე ვიარე ერთ ქალბატონთან დოქტორ ტურანასთან, სადაც მე გავიკეთე რაღაც ძაფები და ძალიან კმაყოფილი ვარ, მაგრამ სულ ხო არ გაიკეთებ ამ ძაფებს, სულ ძაფები არ გამოდის. ნუ პაწუკები ისეთი ვარდისფერები და მაინც აი ამონდათი და ამ RF-ით უნდა ცოტა მივეხმარო ჩემ თავს. ღამე მაქვს სერიოზული პროტოკოლი, 5-ნაირი საცხი უნდა წავისვა. მათ შორის რეტინოლიანი აუცილებლად და აი რომ წევარ ესე იგი თან ჩემ კატალ გვერდზე ძინავს და იმის ბეწვები მე მეწეპება სანამ ეს გაშრება და აი არიცი დილას ვიღვიძებ აი რაღაცა სასწაულ ფორმაში ვარ და აი ეს არის რა RF-ი უნდა წმენდა ერთი კითხვა თუ შეიძლება ია ალბათ ყველაზე მეტად აინტერესებს მაყურებელსაც და დარწმუნებული ვარ ყველა ჩვენთაგანისთვისაც ცუდ განწყობაზე როცა ხარ როგორ გიხმარება მაგ შემთხვევაში და არის თუ არა ანტისტრესი ცუდ ხასიათზე თუ ხარ ეგრევე უნდა გაიქცე სალონში ან კლინიკაში რომ რაღაცა პროცედურა გაიკეთო რომ შენ თავს დეპრესია ხო გვემართები ნუ ზოგი ამხა ტრამპი ამბობს დეპრესია ვისაც გაქვთ წადით იმუშავეთო და არ დაისვენოო და ხა მე არაფერს არ ვაკეთებ ბევრი საქმე არა მაქვს ჩემი თავი არის ჩემი საქმე ხო და აი რო წავალ სადღაც იქ მასაჟი, იქ რაღაცა პატარა პროცედურა, უკვე ბედნიერი ვარ. სიმართლე გითხრათ, ამ ბოლო დროს ცოტა ნემსთან აღარ მეგობრობ და ძალიან არ მსიამოვნებს უკვე ნემსის ჩარჭობა სახეზე, შუბლზე. შენც ხო? შენც ესე მე ხო ამისის ვიყავი ყოველთვის. შენ წინააღმდეგი იყავი ხო? ნატალის იმიტომ რომ ალბათ შეცვალა აპარატებმა რაღაც უფრო ბოტოქს ვერ მაგრამ აი რაღაცნაირად ისა ნატალის არასოდეს უყვარდა მექანიკური ჩარევა სახის კანზე და იმიტომ ქონდა ის სპეციალური აპარატი რო აქვს. დღემდე ვფიქრობ რომ ის აპარატი არაცლის კარგად იმე ბლეკჰედებს თუ რა ქვია ქართულად, მაგრამ ნუ კაი, მაინც სასიამოვნო პროცედურაა. იმიტომ რომ ხო იცი რატო იამოდი ესეც ვთქვათ რომ აი ამ ხელის ჩარევებით იმ დროს როცა მექანიკურად ხდებოდა ის აკნეს ნაწიბურები რაც დღეს დარჩა ძალიან ბევრს ეხლა კი გვაქვს ის აპარატი რომ ამათ ვაცილებთ თუმცა ძალიან დიდი პრობლემების წინაშე და ინფექციებისაც არა ინფექციებისაც რა თქმა უნდა და ამიტომაც არსებობს აპარატები იმისათვის სახის წმენდის უბრალოდ დიას არასდროს არ უნდა დაეთო რომ მიჩეული სიამოვნებს კარგია ძალიან მე ნუ აი არ შეიძლება რომ არ ვაქო თქვენი ნიღბები ეს მართლა სასწაულები აქვს ჯერმენს ნიღბები რაღაცა სასწაულები ნუ აი არ ვიცი აი სადღაც თუ მიდიხარ და გინდა რომ ვაუ ეფექტი კონდეს აი ეს ნიღაბი ნუ ალბათ ია დამეთანხმება რომ თვითონ აპარატებს აქვს უფრო ბუნებრივი გაახალგაზრდების ვიდრე ვთქვათ ნემსებს მე კი არა ვარ ნემსების წინააღმდეგ ეხა ბოტოქსიან სწორად ამბობს და არაფერი არ შეცვლის იმიტომ რომ შუბლზე ეხა სხვანაირად არა თუმცა ამაზე ხშირად ყველა გადაცემაში თუმცა უკვე ხმამაღლა ვიტყვი რომ უკვე აღარ არის საჭიროება რომ აი ეს ნაოჭის და ყველა ერთნაირი რო იყო ფილერები და ასე შემდეგ და სახის ისინი რო ყველა ერთნაირი არის დღეს პირიქით ეს აპარატურა არის რომელიც ამ კოლაგენის და ელასტინს
გამომუშავებაში ხელს უწყობს და თვითონ ეს აპარატები მართლა იქიდან და 12 წლის უკან იაფიცის anti-age კლინიკა, როდესაც დავაარსეთ და ია იყო სახე ჩვენი კლინიკის, ნამდვილად იმ დროს ისე გვიჭირდა ამ ყველაფრის საუბარი რაც არ უნდა ყოფილიყო ია არაკლებდა, მაგრამ ერთი აი ზუსტად ახალი იყო და ახლის მიღება ყოველთვის უჭირს საზოგადოებას და არ იცოდა, მაგრამ ეხლა უკვე ყველა რაღაცას იკეთებს და ეს კლინიკები და ეს ისა და აბა ეხლა ერთმანეთს ეჯიბრებიან ვის რა აქვს ახალი პროტოკოლი და ასე შემდეგ. და მეც ვფიქრობ, რომ აპარატებმა ჩაანაცვლა. თუმცა აი მე იას მინდა ვკითხო, იმიტომ რომ მართლა არის ადამიანი, რომლისთვისაც უსაფრთხოება ძალიან მნიშვნელოვანია და ხარისხი და უსაფრთხოება და ფასი ეს არის ყოველთვის განუყოფელი ნაწილი ერთმანეთთან და აი ამ უსაფრთხოება რამდენად მნიშვნელოვანია. უსაფრთხოება პირველ რიგში, იმიტომ რომ ჯერ ესეთი უნდა ვიცოდე, რომ ეს არის ნამდვილად ორიგინალი დაცული ჰოლოგრამით, რომ ეს არის ნამდვილად ორიგინალი მწარმოებლისგან და არ არის თქვა დაპატენტებული, იმიტომ რომ ძალიან ბევრი აპარატურა შემოვიდა და რომ არის უსაფრთხო, რომ თუ კი მე ვთქვაონდას ვიკეთებ მუცელზე და მე დარწმუნებული ვარ, რომ ეს ტალღები და ეს სხივები არ წავა და რაღაცას არ წარმოქმნის იგივე რაღაცა ქალურ ვარიანტში, ან რაღაცას არ წარმოქმნის იქით აქეთ იგივე აქ როცა ვიკეთებ და უნდასო ფარისებზე, აი ეს უსაფრთხოება არის დაცული და ზუსტად ვიცით, ამას ეძღვნება არაერთი პრესკონფერენცია და ჩამოდიან და მერე წასვლა აღარ უნდათ და როგორ უნდა ამოიცნოს მომხმარებელმა ნამდვილია თუ არა აპარატი? ანუ ეხლა მომხმარებელმა შეიძლება ვერ ამოიცნოს თვითონ ესე ვიზუალიზაციით, რა თქმა უნდა, მაგრამ მე როდესაც ყოველთვის ვამბობ, რომ ხარისხი და ფასი განუყოფელი ნაწილია, ეს იმას ნიშნავს, რომ ანუ სადაც იაფია იქ არა, იაფია არა, ჩვენთან ძალიან იაფია. არა, აი მართლა მაინტერესებს. საქართველოს ბაზარზე ჩვენთან არის ძალიან იაფია. აი თუ მაგაში ნამდვილად გეთანხმები. აი თუ ერთ-ერთი პროცედურას გეტყვით ახლა, რაც შეეხება მაგალითად Onda Pro-ზე, რასაც ვამბობ, რომელიც მთელი ჰოლივუდი ახლა არეკლამებს. 700 евро ღირს ერთი პროცედურა. ჩვენთან რა ღირს? 250 ლარი. აი ლარი. ნახეთ, აი მართლა საინტერესოა, როგორ უნდა ამოიცნოს, აი მომხმარებელი მოდის და როგორ უნდა მიხვდეს ეს აპარატი არის ნამდვილი თუ არ არის ნამდვილი. ნუ იცით რა არის? ეხლა ცოტა ისეთ კითხვას მისმევ, რომ ის არანამდვილი მე მართლა არ ვიცი როგორია და ფიზიკურად როგორ გამოიყურება, თუმცა ერთ რამეს გეტყვით ეხლა და აგიხსნით და ძალიან კარგად მიხვდებით. აი ლაზერული ეპილეცია, მოდი მივადგეთ ამას. ყველასთვის არის ლაზერული ეპილეცია, ხო? იმიტომ რომ ეპილეცია არ არის ლაზერული, არის ლაზერული თმის მკურნალობა. ეს არის ეს სტატუსით და არა მოცილება. ის 7-8 პროცედურა არის მაქსიმალურად საჭიროებას მოითხოვს იმისათვის, რომ გაქრეს. ეს არის მისი მკურნალობა. რო კითხვას ვავენ მთელი ცხოვრება რო დადიან და იკეთებენ ლაზერს, და არ თავდება არასოდეს მისი მკურნალობა, ეს უკვე სიგნალია იმისა, რომ ისა თუ ის სხივი ან აპარატი, სადაც ისინი დადიან, ის არის სრულიად როგორ თქვა, მიუღებელი. მაქსიმუმი პროტოკოლით ჩვენს ალექსანდრიტის დეკას აპარატს, თუმცა არაფერს შუაში არ არის მარტო ალექსანდრიტის, სხვადასხვა სხივებია, ფოტოსხივია, ალექსანდრიტის სხივია, ენდიაკ სხივია და ასე შემდეგ. უბრალოდ ალექსანდრიტი არის, რომელიც ყველაზე ახლოს არის ჩვენს ქართველის ტიპთან დაკავშირებული. ყველა ტიპის თმას ხედავს ყველას და ასე შემდეგ. მაქსიმუმ ჭირდება 7. მე პირადად 1 და მჭირდა და მეტი არა. ნუ ყველას აქვს თავისი ინდივიდუალური, თუმცა აპარატს, რომელსაც აქვს ჯერ თავი, ტვინი, როდი ქვია, როდი გამოიმუშავებს სხივს. ეს სხივი შემდეგ გადადის და არის ფილტრები. ფილტრების რაოდენობა არის, არ ვიცი, 1, 5, 6. შემდეგ არის ფლეშ ლამპა, სადაც სხივი უკვე სუფთა სხივი მოდის იმისათვის, რომ ადამიანის სხეულს ზიანი არ მიაყენოს და სუფთა ალექსანდრიტის სხივი გამოვიდეს. ეს ამ აპარატების ღირებულება იწყება 60,000 ევროდან ზემოთ. ვერ იქნება 5,000 ევროიანი აპარატი ფიზიკურად დაუცველი, იმიტომ რომ თვითონ ნაწილები და ის სხივი, მარტო სხივის შეცვლა ღირს
ის ფასი, რაც შეიძლება ღირდეს აპარატი. ამიტომაც არის რომ სამწუხაროდ რაც შეიძლება მეტი, რაც უფრო მეტად ცოდნა იქნება ჩვენ საზოგადოებაში, რომ რამდენად მნიშვნელოვანია უსაფრთხოება და არა ის, რომ პირველ რიგში იკითხონ რა ღირს ეს ფასი, ჯობია იკითხონ რა აპარატით ხდება, რა სხივით ხდება, რა არის დაცული, რატო არის დაცული და იყო დრო, რომ მე მგონია, რომ ვიპარსავდით თუ ფული არ გვაქვს ესე, როცა ერთი და იგივე თუ ფული არ არის, თუ ფული არ არის, ავიპარსოთ ახლა. ავიხიოთ სიტყვაზე, ანუ თუ რაღაც, იმიტომ რომ ჯობია რომ არ გავიკეთოთ საერთოდ ვიდრე უსაფრთხო. უსაფრთხო არის ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი. ყველა აპარატი, რომელიც არის უსაფრთხო, არის სამედიცინო ესთეტიური, რომელიც რო შემოდის სამედიცინო კოდით. თვითონ კორექციის აპარატები, კორექცია მოდელირება თითქოს რო რა უჭირს კორექცია. იქ აუცილებლად დაცული უნდა იყოს. ის ჩვენ მაგალითად ეს აპარატები არის მიკროტალღებზე. მიკროტალღები არის ეს უკვე უსაფრთხო, იმიტომ რომ 2 და 4 მეგაჰერცია. მეგაჰერცია. ძალიან მნიშვნელოვანია. რა თქმა უნდა, მესმის რომ მომხმარებელმა საიდან უნდა იცოდეს და რაც შეიძლება მეტი ინფორმაცია უნდა იყოს მიწოდებული. რამეს უნდა შეხედოს, როცა აპარატს იკეთებს, რაღაცა უკან გაიხედოს, თქვა ჰოლოგრამას შეხედოს, რაღაცა იკითხოს, რო არ მოწყდეს. მე ვფიქრობ, რომ საერთაშორისო ეხა დღეს უკვე სოციალურ მებში იმდენად კარგად არის ყველაფერზე კარგად არის ცნობილი, რომ ახსნილი, რომ დარწმუნებული ვარ, რომ დღეს უკვე მე მგონი ხელოვნური ინტელექტიც კი გეტყვის უკვე. ფოტო ჩაუდგეთ. ეს ჩინურია. რომელი აპარატი რა არის და რას იმსახურებს, ხო? ავარი აქ არის, რომ იყოს მაქსიმალურად მიწოდებული ინფორმაცია და ამისათვის მე პირიქით იას ყოველთვის ამისთვის დიდ მადლობას უხდიდი და უხდი, რომ ხარისხი იცოდა და ძალიან ადვილი იყო მასთან მუშაობაც და ამ საქმეში. თუმცა ეხლა რაც თქვი ცოტა ჩამიждდა ტვინში, იცი რომ მე არ ვიცოდი რომ ამდენი აპარატები შემოვიდა, თითქმის ყველა სალონში რაღაცა აპარატი დგას ეს თმის მოსაშორებელი და მართლა ძალიან იაფი როღეს და ჩვენ ხო არ ვიცით მართლა საიდან მოდის ეხლა დავფიქრდი ამაზე. თუმცა ხო მე ეგეთ სალონში არ შევალ და არ გავიკეთებ, მაგრამ ნუ მაინც მომხმარებლისთვის. ნახეთია, მით უმეტეს იმისა, რომ მართლა ძალიან იაფი ფასებია საქართველოში. თუ გინდ ლაზერული თმის მოცილებაზე, თუ გინდ იმ ძვირადღირებულ აპარატებზეც, მაინც ფასი ძალიან ქართულ ბაზრისთვის არის, იმიტომ რომ ევროპელები ეგრევე ეწერებიან, სხვათა შორის აპარატების მიხედვით იწყებენ, მაგალითად ესა თუ ის აპარატი არის თუ არა თქვენთან და ასე შემდეგ, იმიტომ რომ იციან. და პროცედურები და ასე შემდეგ, თუმცა აპარატურა. მაგრამ ეხლა ყველაფერი, ნახეთ, როცა თვითღირებულება არსებობს, თვითონ სხივის, რომელიც გამოიმუშავებს და როდესაც არის, რაც მე მოვყევი ეხლა, ფილტრები ჭირდება, ფლეშლამპა ჭირდება, ეს ჭირდება, ხო? ანუ იქ ხო ფიზიკურად ვერ გააკეთებ იმას, რომ მთელი სხეული ღირდეს, ვთქვათ, რაღაცა 50 ლარი, რომელიც საერთოდ მთელი სხეული არც მიმაჩნია, იმიტომ რომ მთელი სხეული არ ჭირდება ადამიანს, არ საჭიროებს თმის მოცილების კურნალობას. კი ბატონო, მაგრამ ბევრს აქვს პრობლემა. განსაკუთრებით მამაკაცებმა დაიწყეს ახლა თმის მოშორება. მაგრამ ეს ლამპები თუ ეს აპარატი და ეს თავისი თავაკები რაღაცა ვადის მერე იწურება და მერე ხელახლა საყიდელი გაქვს. ხო, რა თქმა უნდა. ჩერდება, ის აღარ დიდ თანხებთან არის დაკავშირებული. ის ჩერდება, ანუ რას ვიძახი, იცი რომ ის უკვე არ ფუნქციონირებს, როგორც კი ის ამოიწურება და თავის რესურსს ამოწურებს. წვეც მუშაობას. ეხლა ჩვენ მაგალითად ფოტოსხივი დაგვიმთავრდა და აღარა გვაქვს, იმიტომ რომ სხვათა შორის გითქვია ხოლმე, ხო გახსოვს, რომ არ მუშაობს აპარატი, არ მუშაობს არა. სხივი დამთავრდა, სხივი არის ჩამოსატანი და გასაახლებელი. Red Touch-ს ერთი პერიოდი Red Touch-ის ჩამოვიდა. იარ არჩევა გაქვს ალბატონებისთვის, როგორ მოუარონ საკუთარ თავს. საყვარლობა არის ამას რომ მეკითხება, ასეთი პოდკასტის წავყვა
წამყვანი და ნატალი ჯგუფის დამფუძნებელი მაგარია, მაგრამ პირველ რიგში ადამიანმა ქალმა განსაკუთრებით უნდა კარგად უნდა იძინოს ძილი. ეს ძალიან მნიშვნელოვანია. არ ვიცი მე რამდენი ხანი გძინავ შენ, ან რამდენი ხანი გეძინა. გადასარევად გძინავს. აი ეს ღამის თენებები და 4 საათზე და ხანდახან 4 საათზე მეღვიძება ტუალეტში შესასვლელად ხოაზე ხარ და ვიცი ხოლმე შესვლა ხოლმე Facebook-ში და ვხედავ ვიღაცები სუანთია. და ვფიქრობ, კი, მაგრამ ესენი ხო მალე დაბერდებიან პირველ რიგში ეს. აი სულ არაფერი გავიგე მეორე რიგში აი ცოტა სწორი კვება. ეხლა პირამიდა ამოყირავდა ამერიკაში და უფრო მეტი ხორცი, უფრო მეტი კვერცხი, კარაქი, ესეთი საჭმელები უფრო უნდა ვჭამოთ, ვიდრე ვთქვათ აი ეს შვრიები, ბოსტნეულებიც არის, მაგრამ უფრო აი ეს მეტი ენერგია. აუცილებლად ვიტამინ D, სულ მცირე 5000 ყოველდღე. აი ყველას აქვს ვიტამინ D-ის პრობლემა და ეს რომ იბზინოს, შენმა სულმა იბზინოს და იხაროს, ყავა არ დააყოლოთ. მე თუ გაქვს საშუალება რომ იყიდო რაღაცა კარგი საცხები და თავს მიხედო და ერთი კვირაში ერთხელ რაღაცა წაისვა სახეზე ვთქვა, ნიღაბი გაიკეთო და ფული გადადო, აი შენთვის პატარა ყულობა გააკეთო, ფული გადადო და აი ამ თანხით ისა რა ქვია შეყარებულს და ქმარს კი არ უყიდო საჩუქარი და ისა შენ თავს გაუკეთე საჩუქარი მიდი რომელიმე ესთეტიკურ ცენტრში გაიკეთე პროცედურა რომ შენც იყო ნაწილი იმ ქალბატონებისა და იმ რჩეული ქალბატონებისა რომლებსაც აქვთ იმის ფუფურება რომ გაიკეთონ ესა თუ ის პროცედურა აი პატარა ფული გადადე გაიკეთე და შენს ბედნიერი იქნება და დაკმაყოფილებული და შენი სულიც და რა ვიცი როცა შენ ბედნიერი ხარ შენს გარშემო მე ია, რამდენად მნიშვნელოვანია მამაკაცი მაგ შემთხვევაში, რომელიც გაძლევს მაგალითად სტიმულს, ხო არიან ქალები, მე მაგალითად მჭირდება ადამიანი, რომ არა, რა თქმა უნდა, როგორ ხა ჩემთვის ხო, აი ძალიან პრანჭვის მომენტი ძალიან მნიშვნელოვანია და მგონია რომ შენთვისაც. არა. ანუ არ არის. საერთოდ არა. სულ მე უნდა ვიყო ჩემთვის ლამაზი. არა, ეგ თავისთავად ეხლა მე ჩემთვის, მაგრამ გონია რომ რაღაც სამოტივაციოდ ძალიან მნიშვნელოვანია ქალისთვის. შენასაკში კი, სამოტივაციოდ, კარგი, ახლა შენ ისეთი ლამაზი და სიმპათიური მეუღლე ყავსო, სულ უნდა გაებრაჭო, სულ უნდა გაეფლირტაო, სულ უნდა ლამაზი იყო მისთვის და ხარ კიდევაც ლამაზი და ყოველთვის გადასარევად. შენ არ გაძლევს ეგ მოტივაციას? არა. არ გაძლევდა? არა, სწორად უნდა ვიყო, მე უნდა მომწოდეს ჩემი თავი. არა, ეგ თავისთავად, ხა ჩემი თავი თუ არ მომწონს და ჩემ თავთან კომფორტში თუ არ ვარ, არის. ცოტა ისეთ ქალს ეკითხები, ვისაც ძნელია ამის თქმა და შენსგანაც გამიკვირდა ეხა, იმიტომ რომ სულ ლამაზი ვიყავ მთელი ცხოვრება და სულ გიждდებოდნენ ჩემზე და რა ლამაზი ხარ და რაღაც მინდოდა თავის მოვლა, ხო? არა, როგორ ხარ, რატო არა? მაგრამ არასოდეს არ გავპრან. პირიქით, ლამაზი რო ხარ და სულ ყურადღების ცენტრში რო ხარ და ეს გარშემო მამაკაცების ყურადღება რო გაქვს, მგონია პირიქით უფრო დიდი მოტივაციაა რა? ლამაზი ქალისთვის უფრო. შენასაკში კი და ეხა სულ მკიდია. აი სულ მკიდია ფეხზე. თავარია მე ვიყო კარგად. მე გამოვიყურებოდე ჩემთვის კარგად და საერთოდ საქართველოში ქალები უფრო ქალების ჯინაზე ლამაზდებიან. ესეც არის ხოთაშორის არის და აი არასოდეს მიფიქრია რომ კაცისთვის არ მიფიქრია. არ მიფიქრია და ეხლა დამაფიქრე შენ მე რომ ესე იგი რაღაცა გამოვტოვე სერიოზულად ხო? ვიცი? არა, არ გამოგიტოვები ალბათ დარწმუნებული. მაგრამ მე უნდა მომწოდებ, მე ვარ ჩემი თავის ყველაზე დიდი კრიტიკოსი. მე რომ ჩავიხედები სარკეში, მე ვიცი რა მჭირდება, ეს მჭირდება. კაცები ვერაფერს ეგ თავისთავად ახლა ჩემი ქმარ საერთოდ ვერ ხვდება ვერასდროს ვერაფერს რას ვიკეთებ თუ საერთოდ ვერ ხვდება რამე გასაკეთებელი აი ზუსტად კაცები ვერ ხვდება ერთადერთი თუ კოპლებიანი შავი კაბა გავცია გაგიჟდებიან მოწოდეს ჩიტის კაბები ქალებზე არ ვიცი რატო აი რაც არ უნდა გადაითხლიშო გადმოითხლიშო და დრისვან ნოტენები იცვა და გუჩები მუჩები ფუჩები ვერ ხედავენ ვერაფერს ნუ ახლა unless he's gay okay მაგრამ გეი ხო და ასე რომ ნატურალი კაცები ვერაფერს ვერ ამჩნევენ მაგებს. თავარია რომ რაღაცა თვალებში ვარსკვლავები იყოს, რაღაცა ისეთი
მოხდენილი კაბა იყოს და მორჩა. ის ვერ ამჩე შენი დილოუ გაიკეთე თუ რა გაიკეთე. ეგ ნამდვილად. ვაგინალურ გაახალგაზრდობაზე რა სიტყვები? რა ვიცი, გენაცვალე, ეს ალბათ უფრო ისეთ ქალებს ჭირდებათ, ვინც ბევრი შვილები გააჩინეს, ნატალი, ხო? ანუ მე რა ვიცი, ძალიან ბევრი იკეთებს ამ გაახალგაზრდავებას, ძალიან ბევრს მოწონს, თქვენ გაქვთ ძალიან მაგარი აპარატისა ამისო და მშვენიერი ექიმი ყავთ, ეს თქვენი გინეკოლოგი ძალიან კარგია და რა ვიცი, ბევრი მიმართავს ამას, ოღონდ ხა ყველა კი არ ლაპარაკობს ამაზე, როგორც ახლა ყველა თელი თბილისი მონჯაროზია, მაგრამ ხმას არ იღებენ რომ მონჯაროზი კეთებენ. მარტო მე დავდივარ და გავკივარ მონჯაროს. რა კარგად მონჯაროს ეკეთე. მონჯარო ფული უნდა გადამიხადოს, ხო და ხო და კარგია რომ არ მალო პირიქით რაღაც დასამალი მეც ესე მგონია. არის რამე რასაც მალა? არაფერს არ მალავს საერთოდ. აი კიდე ერთი მაიმუნი პროცედურა, რომელიც კიდე კაი თქვენთან არ არის რა, ვერ ვიტან, ეს არის აი დროის კარგვა. მაგას ჯობია მართლა ოპერაცია გაიკეთო, ცივი პლაზმა, ეს არის ისეთი სიაბანდობა, კიდე კაი თქვენთან არ არის. თუ არის? არ არის, არ აკეთებ შენ. ესე იგი აი წერტილები, თვალები, აი ამ ხელა ვერ ხედავ დეპრესიაში მოიდა. გაი არაფერი. ისთვის, მაგას არ ჯობდა, კაცო, ქუთუთები გამეკეთებინე პლაზმაში. ყოფილა კიდე რამე ეგეთი პროცედურა, რომელიც ძალიან არ მოგეწონა. ულთერაპია. დედა! ეს რა სიაბანდობა, მეთქე, ჯერ ურტყავს კბილის ფესვებს, დედას ფიცავარ, უნდა დაიძინო, მაგო თუ აი მე მაგალითად აი რკინას რომ დამოდებ კბილზე, მაგაზე ეს ულთერაპია არის საშინელება. ან ტკივნეული არის, მაგრამ შედეგიც არა აქვს. არაფერი, იმ წუთას რაღაც გეურე. აი ეს ნახე როგორ აიწია, ეს დაიწია და ხო აიწია, მერე დაიწია, არაფერი. არაფერი საერთოდ. კიდე რომელი აპარატი? და ეს ცივი პლაზმა, ეს საშინელება არის. ეგაც ძალიან სიაბანდობა არის, ეს რაც გამიკეთებია. ანის პროცედურებიდან რომელი გიყვარს? მე ვიცი რომ მასაჟი. მასაჟი ხო. მასაჟი მიყვარს და ტანის onda. იცი რა არის, აი მე შესავით არ ვუვლიჩებს ხელს და უფრო უნდა უვლიდე. კიდევ ერთი პროცედურა, რომელზედაც არ ვივლი რა. არ მინდა მადლობა ვიარე, ამომივიდა ყეში. ეს არის LPG. ჯერ მარტო იმიტომ რომ სანამ აი ამ რეიტუს ჩავიცვა, ხო ნერვები აღარ ყოფნის. დავდი გავყავი და მე ეს გაიხადა, არ მინდა რა და ეხა ერთ კომპანიაში მივედი და რაღაცა ხეხოწები გამიპიარე რაღაცა და რომ დავინახე ეს აპარატი და სულ ჩაიცა, არა კარგად ზამდებოდეთ სამოვედი. ხო და onda არის მაგის უკეთესი ვარიანტი ამ შემთხვევაში მე კიდე რა მიყვარს ეხა ნატალისთან არის დასამალი და ნატალის აქვს მარილის ლოგინი. და მე როგორც ნატალის პაში მე როგორც ესე იგი ეზოთერიკი ქალბატონი ბავშვობიდან გიждები ამ მარილის აბაზანაზე, ამ მარილის ცხელი მარილის პროცედურაზე, ვაფრეთან ისეთი ატმოსფერო გიждები და ის პროცედურა ორთქლირო ამოდის, რა ქვია მაგას? wet table. აი ერეფი, ნანაკებულარიას ხელით გაკეთებული ხალხო, ეს მაგიაა. ეს მაგია. აი ეს არის მაგია. ნუ ეხლა თვითონ აპარატი ხო მაგია, მაგრამ ეს ხალი რასაც აკეთებს, ეს არის სასწაული. ასე რომ მე ერეფი onda სახე ნარგებულარია. ერეფი. ია, ძალიან დიდი მადლობა რომ მოხვედი ჩვენთან. ძალიან საინტერესოა ყოველთვის შენი მოსმენა. და გელოდებით კიდე. საჩუქარი თავისი საყვარელი პრემიერია, თუ არ ვწდები თუ ლიფტინია თუ ეს არის ახალი შენარგა. ეს არის აი აუხსნი. განახებ. ფანტასტიკური რაღაც, მეც სულ ეხლა ხანს წავიხე და გაგიჟებული ვარ. ამაში უნდა ჩაასხა წყალი, გაყინო. მე ეს მოხსნა და ყელი და სახე, ყინული და თავის ეს არის დეკოლტე და კისერი. ეს უნდა წაისვა და მე ყინული. არა, ჯერ ყინული, ოდნავ რომ შეგაშრება, ძალიან არ გაიმშრალო, თვითონ შეგაშრეს, მე ხელსახოცით და მე შეგიძლია წაისვა. ახალი ტექნოლოგია. ფანტასტიურია. მაგრამ სახეზეც შეგიძლია ყინული. ხო, აი მე ძალიან დიდი მადლობა ნატალი, ყოველთვის ვანებიურე საჩუქრებით. და არ დამავიწყდება
ესპანეთში რო იყო ესპანეთში რომ ვიყავი, წავედი, ესე იგი გადავიღე ბარსელონაში, მივადექი ამ ჟერმენ დე კაპუჩინის და ისე რა ქვია, გამომატანეს სემპლები. და ნატალი რო ნახა, დავიღუპეო, თქვა ეს როგორ შემორწმენესო და აი ნატალი კიდე ზიდავს და ჩუქნის. ძალიან დიდი მადლობა ნატალი ყველაფრისთვის და რა ვიცი სინიორინა კაპუჩინა, ხო მოიგეთ ამის მუსიკა და მე ყოველთვის დავრჩები ჟერმენის ერთგული, იმიტომ რომ მართლა ძალიან მაგარი პროდუქცია, მაგარი კომპანიაა და მართლა საოცრებებს აკეთებს და მადლობა რომ შეინარჩუნე ეს კომპანია და მადლობა რომ ასე სალომე ასე ღირსეულად აგრძელებ ამ გზას, რომელიც ჩვენ დავიწყეთ. მადლობა დიდი სტუმრობისთვის. ჩვენ კი გემშვიდობებით, არ დაგავიწყდეთ, გამოიწერეთ ჩვენი YouTube არხი Beauty Talks და მომავალ შეხვედრამდე დაელოდეთ შემდეგ ეპიზოდს.